პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური. ახალ ამბებს ღის 12 საათზე მე თამთა სანიკიძე გაგაცნობთ. მეოთხე დღე პრეზიდენტის რეაგირების მოლოდინში, ზუგდიდიდან ფეხით ჩამოსული შვილმკვდარი დედა ისევ პრეზიდენტის რეზიდენციასთან ზის და ქვეყნის პირველი პირის გამოხმაურებას ელოდება. თეთო გადელია მეექვსი დღის განმავლობაში გზა ზუგდიდიდან თბილისამდე ფეხით ერთადერთი მიზნით გამოიარა. მას სურს პრეზიდენტ შვილის მკვლელობის გამოძიება სთხოვოს. საუბარია 1 იანვარს მომხდარ შემთხვევაზე, რა დროსაც გადელია შვილს ოჯახის მტკიცებით პოლიციის თანამშრომელთან უთანხმოება მოუვიდა. გიორგი მანჯავიძე ისაო ესაუბრა დღეს დილით თეთო გადელიას და ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვართობა გიორგი ხომარ გამოეხმაურა ვინმე შვილმკვდარ დედას. თამთა ქეთევან გადელიას პრეზიდენტთან შეხვედრის მოთხოვნაზე პასუხი ადმინისტრაციაში საუბრობ დღეს უნდა გასცენ. ამრომდე არ გარკვეულა შეხვდება თუ არა პრეზიდენტი ბადრით აბიძის დედას. ეს ადამიანი ზუგდიდიდან 6 დღის განმავლობაში ფეხით მოდიოდა, მას 360 კილომეტრი გამოიარა ერთადერთი მოთხოვნით, რომ შეხვედროდა პრეზიდენტს და პირადად მოეყოლა მასთვის მისთვის თავის შვილის ისტორია და მოეთხოვა სამართლიანი გამოძიება. ეს ადამიანი 4 დღის განმავლობაში პრეზიდენტის ადმინისტრაციის შენობასთან ათენებს ღამეს. აქედან რომ მოვკვდე, მაინც არ წავა რომ პრეზიდენტი არ შემოწმე. მე არ ამგონია რომ პრეზიდენტმა მიიღოს თუ გაიგო ჩემი ამბავი, ასე წავდა ფეხით 400 კილომეტრი რომ მოვედი. ხო, პრეზიდენტს რომ მიიღოს. გემუდარები. მე უთხრა ქუჩაში ვარ. ასფალტზე წევარ. ჩემთვის მაგარ არის და დაბანოა და დავარცხნა ფეხები სულ გასიებული მაქვს. თან აღსანიშნავია ის, რომ დღეს დილით ქეთევან გადელიას მობილური ტელეფონის ბარათი დაიბლოკა. მის ქალიშვილი ამ წუთებში წასულია მობილურ ოპერატორთან. იმის გასარკვევად თუ რა მიზეზით დაიბლოკა ეს ბარათი. უნდა აღინიშნოს ის, რომ ეს ბადრით აბიძის ზუგდიდიდან მსვლელობის პირველი შემთხვევა არ არის. პირველად ეს ადამიანი 28 მაისს წამოვიდა თბილისისკენ. მას ხარაგაულთან დახვდნენ პოლიციის თანამშრომლები და გამოძიების, სამართლიანი გამოძიების პირობით ქეთევან დანელიამ თავისი აქცია შეწყვიტა, თუმცა მას ამ დრომდე გამოძიებისგან არანაირი პასუხი არ მიუღია. შეგახსენებთ, რომ ბადრით აბიძე 1 იანვარს საღამოს მისი დედის სახლიდან გამოვიდა და უკვე მეორე დღეს მისმა ნათესავებმა იგი ზუგდიდის სამთავროში კომატოზ მდგომარეობაში სასტიკად ნაცემი იპოვეს. ნათესავები და ოჯახის წევრები მის ცემაში პოლიციას ადანაშაულებდნენ. სამი თვის განმავლობაში ბადრით აბიძეს ზუგდიდის სამთავროში მკურნალობდნენ. მისი მდგომარეობის გამოჯობესების შემდეგ ექიმები მის გამოწერას საპირებდნენ, თუმცა ბადრით აბიძე მოულოდნელად გარდაიცვალა და გამოძიებას ამ დრომდე ზუგდიდის პროკურატურა აწარმოებს. ეს იყო პირდაპირ ჩართო პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან, სადაც უკვე მეოთხე დღეა შვილმკვდარი დედა პრეზიდენტის გამოხმაურებას ელოდება. ბიძინა ივანიშვილი არ გამორიცხავს, რომ კახი კალაძესთან ერთად კახეთის მოსახლეობის დასახმარებლად მორიგი ჯარიმებიც გადაიხადოს. ქართული ოცნების ლიდერის ეს პოზიცია ცოტა ხნის წინ ჟურნალისტებს კოალიციის პრესსპიკერმა გააცნო. მაია ფანჯიკიძე პრესკონფერენციაზე დიდგორობის დღესასწაულზე მომხდარ ინციდენტსაც გამოეხმაურა. ჩვენ მოვიდივართ იმისთვის ამ ქვეყანაში, რომ აღვადგინოთ სამართლიანობა, რომ კანონი კანონობდეს, კანონი კანონობდეს და ყველაფერს ერთვას თავის სახელზე. ის, რომ კახეთში არ იხდიან და არ უხდიან სრულყოფილად დაზარალებულებს იმ ზარალს, რაც მათ განიცადეს სტიქიის შედეგად, 80 მილიონი მე მიზნობრივად ამისთვის გადავრიცხე, მე კიდევ ერთხელ მოუწოდებ ხელისუფლებას, კეთილი ინებონდა გადაუხადონ ხალხს დაკარგული მოსავლის საზღაური და გადახდილი სახურავების და დანგრეული სახლების საზღაური სრულყოფილად აუნაზღაურონ. თუ საჭირო იქნება, მეც და კახისთან ჯერ არ მისაუბრია, მაგრამ დარწმუნებულია, რომ გაიზერებს ჩემს ენთუზიაზმს. მე ამ დარჩენილ თანხასაც თუ გადაუხდიან სრულყოფილად მოსახლეობას, თანხას იმ ზარალს, რომელიც მათ განიცადეს სტიქიის შედეგად, მე ამ თანხასაც ამ შემთხვევაში გადავიხდი მხოლოდ და შეიძლება კახიც კი შემომიერთეს. კიდევ ერთი დაჯარიმებული ნოდარ ჯავახიშვილი კი ჯარიმის გადახდას არაპირებს. ბანკარტუს პრეზიდენტი ამბობს, რომ სასამართლომ უკანონო გადაწყვეტილება გამოიტანა და ამით სახელმწიფოს ნება კიდევ ერთხელ გამოხატა. საქალაქო სასამართლომ აუდიტის სამსახურის მოთხოვნა პარასკევს დააკმაყოფილა და ქართოს ხელმძღვანელი 85000 ლარი დააჯარიმა. საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება ჯავახიშვილმა სააპელაციო სასამართლოში უკვე გაასაჩივრა. ის აცხადებს, რომ მოსამართლემ არ გაითვალისწინა მტკიცებულება, რითაც ის საკუთარი პოლიტიკური შემოწირულობის წარმომავლობას ამტკიცებდა. Да.
ეს არის აბსოლუტურად უკანონო, აბსოლუტურად დაუსაბუთებელი გადაწყვეტილება აუდიტის სამსახურისა და შემდგომ ეს უაპელაციო დაადასტურა ქართულმა სასამართლომ. და როდესაც იყენებენ ბრალდებას, რომ ვთქვათ, კანონის გვერდისავლით მოახდინე რაღაცა ოპერაცია, მინიმუმ კანონი უნდა მიუთითონ. მინიმუმის ნორმა უნდა მიუთითონ, რომელიც დავარღვია და ფაქტი უნდა იყოს. და უფრო კონკრეტულად რას აპირებს ბიძინა ივანიშვილი მახალ ჯარიმასთან დაკავშირებით, რომელიც საქალაქო სასამართლო მას ჯერ კიდევ შაბათს დააკისრა. მაია ფანჯიკიძის პრესკონფერენცია, როგორც უკვე გითხარით, სწორედ ამ თემას მიეძღვნა. ჩვენ ახლა მალხაშ კადუას ჩავხვდოთ პირდაპირ ეთერში, რომელიც პრესკონფერენციას ესწრებოდა. მალხაზ, უფრო კონკრეტულად რა განაცხადა ფანჯიკიძემ ჯარიმებთან დაკავშირებით? მაია ფანჯიკიძემ სულ რამდენიმე წუთის წინ განაცხადა, რომ ბიძინა ივანიშვილი კახიკალასთან ერთად მზად არის გადახედოს გადაწყვეტილებას ჯარიმის გადაუხდელობასთან დაკავშირებით, თუ ხელისუფლება იტყვის, რომ ის თანხა, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა სახელმწიფო ბიუჯეტში გადარიცხა 80 მილიონი კახეთის სტიქი დაზრალებული მოსახლეობის დასახმარებლად, თუ ეს თანხა საკმარისი არ აღმოჩნდება და ამას ოფიციალურად ხელისუფლება იტყვის, მაია ფანჯიკიძის განცხადებით ბიძინა ივანიშვილი და კახიკალაძე მზად არიან გადაიხადონ ის თანხა, რომელსაც დაჯარიმდა ორივე მათგანი გასულ კვირას. მე შეგასემთ, რომ ეს თანხა ეხება ბიძინა ივანიშვილს ამ შემთხვევაში 20 მილიონზე საუბარი, ხოლო მეორე შემთხვევაში კახიკალაძესთან მიმართებაში 17 მილიონზე საუბარი. ჩვენ ამ განცხადების მონაკვეთს მოვისმენთ პირდაპირ ეთერში. თუ კი ეს თანხები არ არის საკმარისი, თუ კი ხელისუფლება ტყუის და მას არ აქვს საკმარისი თანხა ბიუჯეტში იმისათვის, რომ ასღაუროს ზარალი, ამ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილი და კახიკალაძე მზად არიან დაეხმარონ საქართველოს მოსახლეობას, რათა მათ მიიღონ ზარალის ანაზღრების სრული შესაძლებლობა. თუ კი ამისათვის ერთად ილეგალური გზა იქნება ჯარიმის გზის გამოყენება, ჯარიმის გადახდის გზის გამოყენება, შეიძლება ეს მოხდეს ამ გზით. მაია ფანჯიკიძის განმარტებით ხელისუფლებას ამდე არ უზრუნია სტიქი დაზრალებული მოსახლეობისთვის, როგორც ეს ნათქვამი ჰქონდათ, გაცხადებული ჰქონდა ხელისუფლებას. საუბარია საკომპენსაციო თანხების გადახდაზე. მაია ფანჯიკიძემ გაიმეორა ის მოსაზრება, რომ 1500 ლარი ყველაზე დაზარალებული ოჯახებისთვის საკმარისი არ არის სრული კომპენსაციისთვის. ჯარიმებისა და ყადაღის თემას მაია ფანჯიკიძე რამდენჯერმე მიუბრუნდა დღევანდელ პრესკონფერენციაზე. მან განაცხადა, რომ ბოლო პირების განმავლობაში 16 პირი, რომელიც უკავშირდება უბრალოდ გახლავთ ქართული ოცნების წევრი, ისინი დააჯარიმეს პარტიისთვის შეწირული თანხის ხუთმაგი ოდენობით. არადა მაია ფანჯიკიძის განმარტებით ყველა პირს ჰქონდა დასაბუთებული, თუ საიდან მოვიდა ეს თანხა, რომელიც ჩაირიცხა ქართული ოცნების ანგარიზზე. ფანჯიკიძე ამას განიხილავს იმ მოვლენათა ჯაჭვად, რომელიც უკავშირდება ხელისუფლების მიერ გარკვეულწილად პოლიტიკური მოწინააღმდეგის წინააღმდეგ მიმართულ ქმედებას. კიდევ ერთი თემა, რომელსაც მაია ფანჯიკიძე გამოხმაურა, გახლავთ დიდგორში გუშინ მომხდარი ამბები, როგორც მეცხრე ახლის მაყურებელმა იცის, იქ გუშინ არ შეუშვეს ქართული ოცნების აქტივისტები. პოლიციის ოფიციალური განმარტებით ეს გახდათ ნაციონალური მოძრაობის ღონისძიება და შესაბამისად მათ ჰქონდათ ციები გადაცემული, რომლის მიხედვითაც ხდებოდა ამ ტერიტორიაზე ადამიანების შესვლა. თუმცა ჩვენ მომაყურებელმა ისიც ხილა, თუ როგორ მოახერხეს ქართული ოცნების ახალგაზრდა აქტივისტებმა ამ ტერიტორიამდე მისვლა არა მანქანებით, რომლებიც დააჯარიმეს, ასე თქვა, საპატრულო პოლიციის თანამშრომლებმა, არამედ ფეხით. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ მაია ფანჯიკიძის კომენტარი ამ თემაზე. საპატრულო პოლიციამ სრულიად უკანონო და უსაფუძვლო ბრალდებებით ხელი შეუშალა ჩვენი სამარშრუტო ტაქსების გადაადგილებას, დააჯარიმა ისინი და გადაიყვანა სარიმო სადგომზე. ეს შეეხო 12 მიკროავტობუსს. საფუძველი უმეტეს შემთხვევაში იყო რასაკვირველია სასაცილო, ეს იყო გაცვეთილი საბურავები, დაბადების მოწმის აქონა, მგზავრთა გადაჭარბებული რაოდენობა და ამდენ. კიდევ ერთი თემა, რომელსაც მაია ფანჯიკიძე დღევანდელ პრესკონფერენციაზე შეეხო, გახდათ ის გუშინდელი მიმართვა, რომელიც მან საკუთარ Facebook-ის მიკრობლოგში გამოაქვეყნა. სალმე ზურაბიშვილმა განაცხადა, რომ ხელისუფლებამ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, უარი ეთქვა ემიგრანტებზე, რომლებიც ცხოვრობენ საქართველოს ფარგლებს გარეთ და მათი რიცხვი 100-ს აღწევს. სალმე ზურაბიშვილის განმარტებით, თუ ხელისუფლებამ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ამ ადამიანებს არ შეეძლოთ მიიღოთ მონაწილეობა ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში, მან ასევე გააკრიტიკა ოცნება და აღნიშნა, რომ ქართული ოცნება იმის ნაცვლად, რომ ამ ხალხის კონსოლიდაცია გაეთებინა, პირიქით ვერ მოახერხა ამ ადამიანებში არსებული პოლიტიკური მუხტის გაერთიანება, რაზეც მაია
ძემ განაცხადა რომ სალომე ზურაბიშვილის განცხადების პირველ მონაკვეთს უპირობოდ იღებს, თუმცა მეორე მონაკვეთში სადაც სალომე ზურაბიშვილი აკრიტიკებს ქართულ ოცნებას ვერ დაეთანხმება და მაიაფანჯიკიძემ განმარტა რომ კოალიცია ქართული ოცნება ყველაფერს აკეთებს იმისათვის რომ ის რესურსი რომელიც არსებობს ქვეყნის გარეთ რომელიც შესაძლოა თქვა საპარლამენტო არჩევნებზე გარკვეულწილად ანგარიშ გასაწევი ძალა გახდეს ყველაფერს აკეთებს იმისთვის რომ ეს კონსოლიდაცია მოხდეს და გაერთიანება მოხდეს ამ იდეის გარშემო. მადლობთ მალხაზ, ეს იყო მალხაშ ჩკადუა, რომელმაც მაია ფანჯიკიძის დღევანდელ პრესკონფერენციაზე გაკეთებული განცხადებები მოისმინა და ახლა უფრო კონკრეტულად გაგაცნობთ იმ მიმართვას, რომელიც სალომე ზურაბიშვილმა გაავრცელა. ვინ აფუჭებს საქმეს ემიგრაციაში, ასე იწყებს ზურაბიშვილი ახალ მიმართვას. ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრი უცხოეთში მცხოვრები ქართველი ემიგრანტების მიმართ ოპოზიციის მიდგომას აკრიტიკებს. ფეისბუქის საკუთარ გვერდზე ზურაბიშვილი წერს, რომ ქართული ოცნების გააქტიურების შემდეგ ანალოგიური პროცესი საზღვარგარეთ არ დაწყებულა. წერილში ნახსენებია კოტე სურგულაძე, რომელსაც ავტორის თქმით უცხოეთში კოალიციის შესახებ ემიგრანტების ინფორმირება ევალება. ნაწყვეტი მიმართვიდან თბილისიდან ამ საქმის მმართველი ყოფილა სურგულაძე. მისი ამორჩეულია ის წარმომადგენლები, რომლებიც მეტწილად არც არავის იცნობენ და რომლებსაც არც ემიგრაცია იცნობს. არც არავის აზრი უკითხავთ, რომ გაეგოთ ვინ რა ავტორიტეტით სარგებლობს ამა თუ იმ ქვეყანაში. შედეგით სახეზია მდორე გაუგებარი და უშედეგო კამპანია, რომელიც კამპანიასაც არ ჰგავს, ამბობს სალომე ზურაბიშვილი საკუთარ მიმართვაში. ავტორი წუხს, რომ არ მიმდინარეობს მუშაობა მთავარ თემაზე უცხოეთიდან ხმების მობილიზებაზე. ზურაბიშვილი ასევე პროტესტს გამოთქვამს იმ ფაქტის გამოც, რომ საქართველოს საგარეო უწყების ახალი ბრძანებით ემიგრანტებს საარჩევნოდ საკონსულო აღრიცხვის ახალი წესები დაუწესეს, თუმცა ამ ბრძანება სათანადო რეაგირება არ მოჰყოლია. და ეს იმ ფონზე, როდესაც ზურაბიშვილის თქმით უცხოეთში მცხოვრები სასულიერო პირები ღია სახელისუფლებო პროპაგანდას ეწევიან. ექს საგარეო საქმეთა მინისტრი ქართულ ოცნებას ქართველი ემიგრანტების მიმართ უფრო მეტი ყურადღებისკენ მოუწოდებს. ორმოცდაათ დღეში ჩვენ უნდა დავიბრუნოთ საკუთარი ქვეყანა. ამ სიტყვებით მიმართა ბიძინა ივანიშვილმა ბაღდადში შეკრებილ საკუთარ მხარდამჭერებს. ქართული ოცნების ლიდერი კოალიციის წევრებთან ერთად ბაღდადში ჩავიდა და სიტყვით გამოვიდა. სოფლის მეურნეობის განვითარება, გლეხებისთვის სამუშაო პირობების შექმნა, უმუშევრობის პრობლემის მოგვარება, ხელმისაწვდომი ჯანდაცვა განათლების სისტემის განვითარება. ეს ივანიშვილის გამოსვლის მთავარი მიმართულებები იყო. კოალიციის ლიდერი ხელისუფლების მიერ მისი თანაგუნდელების შესახებ გაკეთებულ განცხადებებსაც გამოეხმაურა. მუშაობა, რომელიც დღეს თქვენს კუთხეში სუფევს, ისეთივე მდგომარეობაა თქვენთან დღეს, როგორი მდგომარეობაცაა დაახლოებით მთელ საქართველოში. და მეკვიდებით, რომ სულ რამდენიმე წელიწადში, პირველ წელიწადს არ მოხდება, რომ ყველა სამსახური შეიქმნას, ამის მიზანში გვექნება, მაგრამ მეორე წელიწადს უკვე იგზნობს მოსახლეობა და თითოეული მოსახლე, და სულ რამდენიმე წელიწადში ჩვენ შევძლებთ განუხრელი ბრძოლის შემდგომ, რომ დავასაქმოთ საქართველოს თითოეული მოსახლე. საქართველოში დღეს მხოლოდ სოფლის მეურნეობის აღზევებით შეიძლება მასიურ დასაქმებას მივახციოთ ჩვენი მოსახლეობის. ჩვენ მოსვლით დღიდან დავაზღვებთ საქართველოს თითოეულ მოსახლეს. ყველას მოსახლეზე და ყველას მოსახლის ყველა მოქალაქის ჯანმრთელობაზე იზრუნებს სახელმწიფო. და აღდგეს ის, რომ ყველა მოსახლეს ჰქონდეს საშუალება მიიღოს შესატყვისი განათლება. თავი და თავი, ყველაფრის, ყველაფრის თავი და თავი, განათლების, ჯანდაცვის და ნებისმიერი პრობლემის მოგვარების გახლავთ, რომ უნდა იყოს ეკონომიკური აღზევება. ქართული ოცნება 19 აგვისტოს აქციას რუსთავში ჟივლის შარდავას სახელობის მოედანზე ჩაატარებს. ქალაქის მერია ამ ადგილის გამოყოფაზეც უარი თქვა, თუმცა ზვია ძიძიგური აცხადებს, რომ მოედანზე დემონსტრაციის გამართვით კანონმდებლობა არ დაიღვევა. შეგახსენებთ, რომ თავდაპირველად კოალიციამ ტერიტორიის გამოყოფა მეგობრობის მოედანზე ან მერიის წინ ითხოვა, თუმცა ადგილობრივი თვითმმართველობისგან ისევ უარი მიიღო. რუსთავის მერიამ ქართული ოცნების წარმომადგენლებს აქციის რაგბის სტადიონის ან რუსთავის ბაზრობის მიმდებარე ტერიტორიაზე გამართვა შესთავაზა. თუმცა კოალიციაში ორივე შეთავაზებულ ადგილზე უარი თქვეს იმ მოტივით, რომ იქ ქვეწარმავლების სიმრავლეა. არსებული კანონმდებლობის მიხედვით უნდა განვაცხადო, რომ არავითარი ვალდებულება იმისი, რომ პოლიტიკურმა კოალიციამ ქართულმა ოცნებამ მოითხოვოს ნებართვა მერიისგან, სად ჩაატაროს წინასაარჩევნო შეხვედრა, არ არსებობს. ჩვენ თქვენი მეშვეობით დღეს ვაცხადებ და ვამბობ, რომ შეხვედრა რუსთავში 19 აგვისტოს ჩატარდება ჟიული შარტავას სახელობის მოედანზე საღამოს 7 საათზე. ვაკე-გიორგი, კარბელაშვილი, მთაწმინდა, არჩილ, გეგენავა, კრწანისი, დავით, საყვარელიძე-დღეს მმართველმა გუნდმა თბილისის 10 რაიონში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები დაასახელა. ნაციონალური მოძრაობის ცენტრალურ ოფისში კანდიდატები თბილისის მერმა და პარლამენტის თავმჯდომარემ წარადგინეს.
ვინ იბრძოლებენ საპარლამენტო მანდატებისთვის ნაციონალური მოძრაობის სახელით თბილისში გვანცა პაპავაძე გაგვაცნობს ახლა 10-ვე რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატებს გვანცა ვინ არიან ეს კანდიდატები სპეციალურად მოწვეულ ბრიფინგზე ნაციონალურ მოძრაობაში დღეს თბილისის 10 რაიონის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი წარადგინეს. კერძოდ მთაწმინდაზე კენჩს ისევ არჩილ გეგენავა იყრის კრწანიში მთავარი პროკურორის ყოფილი მოადგილე გიორგი დავით საყვარელიძე ვაკეში გიორგი კარბელაშვილი ხოლო საბურთალოზე ყოფილი ჯანდაცვის მინისტრი ანდრია ურუშაძე ისაში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გიორგი ვაშაძე გახდა სამგოში ნაციონალური მოძრაობის გენერალური მდივანი მიხეილ მაჭავარიანი დიდუბეში გიორგი ჩაჩაინძე ჩუღურეთში ანდრო ალავიძე გლდანში ნიკოლოზ ხაჩირაშვილი ხოლო ნაძალადებში მერაბ სამადაშვილი დავით ბაქრაძის განცხადებით თბილისში ყველაობას თავისი სპეციფიკა აქვს ამიტომ მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები თავიანთ რაიონებში თავად მივლენ და მოსახლეობის პრობლემებს ადგილზე გაეცნობიან მოსახლეობასთან შეხვედრების დროს მათ ერთგვარ მეგზურობას თბილისის მერი გიგი უგულავაც გაუწევს ჩვენ დღეს ერთიანად წარვადგენთ ყველა ჩვენს კანდიდატს როგორც იმ გუნდს რომელმაც უნდა იზრუნოს თბილისის როგორც ერთიანი ქალაქის შემდგომ განვითარებაზე და შემდეგ ეტაპზე უკვე მოხდება ყველა კანდიდატის ინდივიდუალური წარდგენა მათ რაიონში მათ უბანში სადაც ისინი უფრო დეტალურად ისაუბრებენ ყველა იმ პრობლემაზე რომელიც აწუხებს თბილისის ყველა კონკრეტულ უბანს კანდიდატების განცხადებით მათი მთავარი პრიორიტეტი ხალხისთვის მეტი სარგებელია მათივე თქმით ძირითადად პრობლემები მოსახლეობის ჯანდაცვისა და დასაქმების მხრივ აქვს ეს ლიონი რომელიც მომდენო 3-4 წლის წინ ინვესტიციის სახით ჩაიდება ისის რაიონში ეს არის შესაძლებლობა შევქმნათ ათასობით სამუშაო ადგილი ჩემი ფუნქცია რომ თითოეულმა ისაში მასხობულ ჯერმა თითოეულმა ადამიანმა მიიღოს მეტი სარგებელი და მიიღოს კონკრეტული შემოსავალი ხელფასის სახით სწორედ ამ პროექტებიდან რასაც შევიწყებთ ისის რაიონში რაც შეეხება რეგიონებს ნაციონალურმა მოძრაობამ ექვს რაიონში თავისი მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი უკვე დაასახელა რაც შეეხება სხვა კანდიდატების ვინაობას საზოგადოება მათ შესახებ დროდადრო გაიგებს ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატების სია გვანცა პაპავაძემ გაგვაცნო პირდაპირ ეთერში დაეკისრებათ თუ არა სოფო ნიჟარაძესა და რამდენიმე მსახიობს 2000 ლარიანი ჯარიმა მიუზიკლ ვერისუბნის მელოდიების მონაწილეებმა რეპეტიციების დროს ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო ნომრიანი მაისურები ჩაიცვეს არსებობს შესაბამისი ფოტო და ვიდეო მასალა არასამთავრობო სექტორი საარჩევნო კანონმდებლობის დარღვევასა და ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებაზე საუბრობს საერთაშორისო გამჭვირვალობა ცესკოსგან რეაგირებას ითხოვს საარჩევნო ადმინისტრაცია კი ჟურნალისტებს სურჩევს უწყებათ შორის კომისიას მიმართონ. იკრძალება ამ ტიპის შემთხვევაში მაისურების ჩაცმა და მონაწილეები, რომლებიც მიუხედავად ამ შეზღუდვისა მაინც ასე ვთქვათ აგიტაციას გასწევენ და კონკრეტული პოლიტიკური პარტიის საარჩევნო რიგით ნომერის ამსახველ მაისურს ჩაიცვენ საარჩევნო კანონმდებლობით მათ ეკუთვნით 2000 ლარიანი ადმინისტრაციული ჯარიმის გადახდა. გენერალურ რეპეტიციაში მაისურების გამოყენება, რომელზეც სალსახად საარჩევნო სუბიექტის რეკვიზიტი, ანუ ციფრი 5 არის გამოყენებული, ეს ნიშნავს ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებას ერთ-ერთი საარჩევნო სუბიექტის მიერ, რომელიც რა თქმა უნდა არის კანონის დარღვევა და შესაბამის ორგანოება, მაგალითად ცესკომ ამაზე რეაგირება უნდა გააკეთოს. ამის შესახებ უნდა მიმართოთ უწყებათა შორის კომისიას, უწყებათა შორის კომისიას ან სასამართლოს. ეს არ არის ჩვენი კომპეტენცია. ისინი ვინც მომავალი პარლამენტის წევრობის კანდიდატები არიან თანამდებობიდან ხვალამდე უნდა გადადგნენ ვადა 14 აგვისტოს იწურება კონკრეტულმა პირებმა გადადგომის შესახებ სამართლებრივი აქტი შესაბამის საარჩევნო კომისიაში უნდა მიიტანონ დაკავებული თანამდებობის დატოვების თარიღი საპარლამენტო არჩევნების საარჩევნო ღონისძიებათა გრაფიკით არის გაწერილი ეს არის კაცი პლანში უზეთი გადაღებები ხალხის ლაურა ღაჭავამ თავი გაკოტრებულად გამოაცხადა სამკარვალო ქარხანასა და სააქციო საზოგადოება პირიმზეს ქონება და ფული საერთოდ არ გააჩნია წერია განცხადებაში რომლითაც ღაჭავამ უკვე მიმართა საქალოქო სასამართლოს განცხადებლები ამბობენ რომ ისინი იმ საპროცესო ხარჯებსაც კი ვერ დაფარავენ რომელიც შესაძლოა სამართლომ დააკისროს სასამართლოს გადაწყვეტილებით გაკოტრებულად პირი იმ შემთხვევაში გამოცხადდება თუ ერთი თვის განმავლობაში კრედიტორის მოვალე ამ შემთხვევაში ლაურა ღაჭავას ბიზნეს ჯგუფს უჩივლებს თუმცა საინტერესოა რომ ჯერ კიდევ სამი დღის წინ ღაჭავამ ამბიციური პროექტი დაანონსა და განაცხადა რომ საქსოვი მანქანების შეძენასა და ქართულ ბაზარზე ყველა სახის ტანსაცმლის გატანას აპირებდა კიდევ ერთი საინტერესო დეტალი ლაურა ღაჭავას ბიზნეს ჯგუფი ქართულ ბანკის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი კრედიტორია
ეს არის ახალი 12-ზე დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში უბედური შემთხვევა მოხდა რიკოტის უღელტეხელთან თხევადი აირის გადამზიდავი მანქანა გზის სავალი ნაწილიდან გადავარდა და ცეცხლი გაუჩნდა დაიღუპა მძღოლი რომელიც წინასწარი ინფორმაციით ირანის მოქალაქე იყო სატურთო ავტომანქანას ტრანზიტული სანომრე ნიშნები აქვს და ირანულ კომპანიას ეკუთვნის აფეთქების შედეგად ცეცხლი გზაზე მდებარე ხეებსაც მოედო შემთხვევის გამო უღელტეხელთან სატრანსპორტო მოძრაობა რამდენიმე საათის განმავლობაში შეზღუდული იყო არ ვიცი ჩვენი არ ვიცი არაფერი არ ვიცი პატრული არ უშვებს მაგარებს და დაგუხეთა შრანგები დავინახეთ აი გერვიდექი ვიქიდან მოდიოდა მანქანა შევარდა ეგ ბექს დაეტაკა დავინახეთ ჩემი თვალი და წახსეული მე თავისი სისტენით თავისი მით წამოვიდა ხოხვით და გავიქეცით გავასარეთ ჩვენ და მე ეგ რო შევარდა კიდე მეორეთ გასკდა და იმისმა ინერციამ უკვე 2 მეტრაში მოგდენდა რა სისტენა და აგვისრულა ინერციავა და 15 მეტრაში გადავაგდო ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი სოლოლაკის მოსახლეობის პრობლემები დაინტერესდა და ადგილობრივებს ყველაზე მეტად კანალიზაციისა და ავარიული სახლების პრობლემა აწუხებთ. შოთა ხაბარელმა მოსახლეობას კოალიციის პრიორიტეტები გააცნო და აღნიშნა, რომ გამარჯვების შემთხვევაში სამედიცინო დაზღვევა ყველა მოქალაქისთვის იქნება ხელმისაწვდომი. პენსია კი საარჩევნო მინიმუმზე არანაკლები იქნება. ხაბარელი მოსახლეობას კომუნალური გადასახადების შემცირებასა და საკუთრების უფლებათა დაცვასაც დაპირდა. ძალიან დიდი პრობლემები აქვს სავალო მდგომარეობაშია შენობა ნაგებობები გაუსაძლის მდგომარეობაში ცხოვრობს ადამიანები სინესტეში პადლებში ეს პრობლემა კანალიზაციის პრობლემა აქვს ამ ხალხს და რა თქმა უნდა ჩვენ გავაცნობთ იმ აუცილებელ პრიორიტეტებს რომელიც შემუშავა ქართულმა ოცნებამ ხავდა გავაცნობთ ხალხს და ვფიქრობ რომ მოლოდინში არიან ცვლილებისთვის ეს ადამიანები საქართველოს თურქეთის საზღვრის პირას სამ სოფელში შესაძლოა მოსახლეობა აღარ იცხოვრო სოფლებში სადაც თავს მესაქონლეობით ირჩევენ ადგილობრივებს მიწები გაუყიდეს გავეთის ნიალასა და ყარაბუღალოს მცხოვრებლებმა საკუთარი პრობლემა ქართული ოცნების ასპინძის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატს გააცნეს ადგილობრივები ამბობენ რომ 419 ჰექტარ მიწის ნაკვეთზე კონკრეტულ ოჯახებს საიჯარო ხელშეკრულებები გაუქმეს მოსახლეობის ინფორმაციით ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრომ სოფლის მფლობელობაში არსებული მიწის ნაკვეთები კერძო პირებზე ისე გაყიდა რომ ადგილობრივებისთვის არაფერი უთქვამს. აქ ჩვენთან არ მოსულ არავინ და არ უთქია გაიგერო აქ მიწები იყიდება 13 ოჯახი ვიყავით აქა 16 ვიყავით 8 აირე და დაირივნენ სამი გავიდა უკვე ეხლა უყიდიათ იმათ ეს მიწები არავინ იცის ვინ იყიდა გითხრეს რომ თქვენ ფულის გადახდა დააგვიანეთო და იმიტომ გართმევთ მიწასაო თუ კი დავაგვიანეთ იმაზე სასამართლო არსებობდა და ის სასამართლო გადმახდევინებდა და მე იმ ფულს თუ დავაგვიანე და გლეხებს რაც შეგვიძლია და რაც შეგვეძლო იმას ვიხდიდით თავის დროზე და ნორმალურ დროზე ეს მიწები ეხლა გაყიდული აბსოლუტურად საძოვრები და ყველაფერი და მოსახლეობის აღარფერი აღარ არის აი ეს საძოვრები რომ არის წყაროს წყლების ასე ჩამლის იმ ადგილასაც კი არ მეშლებათ რომ ესე იგი თავისი შრომით თავისი ოფლით აი ეს წყალი საერთოდ ჩამოყალი ნაგერავკაცმა იშრომა სარგებლობის უფლება აღარ აქვს იმიტომ რომ პატრონი დღეს არის უცხო ქართული ოცნების გარდაბნის მაჟორიტარობის კანდიდატი კი ახალ სოფლის მოსახლეობა შეხვდა და საარჩევნო პრიორიტეტები გააცნო მამუკარეშიძე სოფელში არსებული პრობლემი დაინტერესდა და ადგილობრივებს მათი გადაჭრის მისეული ხედვაც გააცნო მოსახლეობას უმუშევრობის ასმანი და სარწყავი წყლის ბუნებრივი არის ჯანდაცვისა და მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურის პრობლემები აწუხებთ მოგვიანებით არეშიძე გარდაბნის რაიონის სოფელ საცხენისის მოსახლეობასაც შეხვდა და ადგილობრივებს გამარჯვების შემთხვევაში წყალმომარაგების სისტემის აღდგენას დახმარდა პრობლემა გვაქვს, გაზის პრობლემა გვაქვს, არა გვაქვს დასალევი წყალი. მაგალითად, ნახევარზე არის სარწყავი წყალი სოფელში, ნახევარსოფელს არა გვაქვს. იმიტომ მოლოდინი ხალხი იმედით აღწევს, აღარამჯერ ამთავრობისა და აი. ესეთ შაბეჭილი რომ ჩება საერთოდ სპეციალურად არის გაკეთებული, რომ მთელი ეს გარდაბნის რაიონი უწყოთ იყოს დარჩენილი, რომ აქედან ხალხი აიყავოს. მე ყველაზე უფრო მეტად მიმაჩნია, რომ აი ეს სულერთიას მომენტი მოისპო. აი ეს არის მთავარი. შეიძლება შეში დარჩა, მაგრამ სულერთია მოისპო. აი ჩემი თვლი რომ მთავარი ამოცანა ერთ ცილობრივი ამოცანა ქართული ოცნების საშესრულებული იმით რომ ეს სულ ერთია მოსპო.
ქობულეთში ცენტრალური სავალი გზის ნაწილი გადაიკეტა. ამ ფორმით მოსახლეობამ ელექტროენერგიის შეზღუდვა გააპროტესტა. ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ფიჭვნარის დასახლების ნაწილს ელექტროენერგია შეზღუდვით მიეწოდება. შეფარხებებია წყლის მიწოდებაშიც. ადგილობრივები ამბობენ, რომ დენი ყოველდღიურად საღამოს 8 საათიდან ღამის 12 საათამდე ითიშება. ამ პრობლემის გამო კი დამსვენებლების რაოდენობა ნელ-ნელა მცირდება. დასახლებაში არსებული მაღაზიებისა და კაფე-ბარებში განთავსებული სასურსათო პროდუქტი კი უვარგისი ხდება. ადგილობრივი მოსახლეობა ენერგოპრო ჯორჯიასა და ადგილობრივ ხელისუფლებას პრობლემის დროულად მოგვარებას თხოვს. დაზარალდა მაღაზიების გენაცვალე, ნაყინი დაუზიანდა, თუ რამე არის ეს ეგეს სამაცივრო, სულ ყველაფერი გაფუჭებული, ყველაფერი გადაყარეს ადერ ნაგავში ჩაყარ. 8 საათიდან საღამოს 12 საათამდე ეთიშება დენი. პროჯორჯია ახსნის იმით, რომ არის სუსტი ტრანსფორმატორები, არის სუსტი კაბელები და გამოსაცვლელია, რომელიც არის სასწრაფოდ უნდა გაკეთებულიყოს სეზონის დაწყებამდე. აი გაჭიანურდა ძალიან სიტუაცია და ხალხი უკიდურესად დაიძაბა ამ უშუქობით, აბსვენებელით, ადგილობრივი მოსახლეობით, უწყლობით. ეთერში უცხოეთ სიახლეებით დაუბრუნდით. სირიაში ძალადობა და სისასტიკე კულმინაციას აღწევს. სააგენტო როიტერის სამოყვარულო ვიდეოს ავრცელებს, სადაც მიამბოხები ასადის ერთგულ ოფიცრებს შენობის სახურავებიდან ყრიან. კადრები იმდენად მძიმეა, რომ ჩვენ სიუჟეტში მხოლოდ მის ნაწილს შემოგთავაზებთ. ასადის ერთგულ ჯარისკაცებს მიამბოხეების სასტიკად გაუსწორდნენ. სირიის არმიის ოფიცრები ალეპოსთან მდებარე პატარა ქალაქ ალბაბში დახოცეს. ათეულობით სამხედრო ქალაქის პოსტის შენობის სახურავიდან დაახლოებით 15 მეტრის სიმაღლიდან გადმოყარეს. საზარელი და დამთრგუნავი კადრების სრული ვერსია სოციალური ქსელებით უკვე გავრცელდა. ინტერნეტ გვერდ YouTube-ზე ვიდეოს დიდი გამოხმაურება მოჰყვა. ალეპოში სასტიკი ბრძოლა თითქმის ერთი თვე აგრძელდება. გასულ კვირას პოზიციების დათმობის შემდეგ მიამბოხეები კვლავ კონტრშეტევაზე გადავიდნენ. შეტაკებები ქალაქის ცენტრში, ტელევიზიისა და რადიოს შენობასთან მიმდინარეობს. ოპერაცია ასადის ქოფაკების წინააღმდეგ ტარდება. მისი ბანდა ახლა ტელევიზიის შენობაში აგამაგრებული. ჩვენ მათ უტევთ და მალე მთელ ტერიტორიას გავათავისუფლებთ. დამასკოზე გადამწყვეტი შეტევისთვის მოხალისეებიც ემზადებიან. ქალაქ დანაში მყოფი მიამბოხეები ინტენსიურ წვრთნებს გადიან. პროფესიით ფიზიოთერაპისტი ვარ. ჩემი სპეციალობა ჩინური მედიცინაა. შვილები ევროპაში დავტოვე. აქ სამხედრო მომზადების გასავლელად და ჩემი ქვეყნის დასაცავად ჩამოვედი. დღესაც ცნობილი ხდება, რომ არამთან ლიგამ სირიასთან დაკავშირებული მოლაპარაკება გადადო. საუდის არაბეთში საგარეო საქმეთა მინისტრებისა და სირიაში გაეროს ახალი საგანგებო წარმომადგენელის შეხვედრა უნდა გამართულიყო. პარალელურად ასადის ოპოზიცია სირიის საჰაერო სივრცის დახურვასა და რეჟიმის მიერ საფრენი აპარატების ფრენის აკრძალვას მოითხოვს. ოპოზიცია ამტკიცებს, რომ ასადის საჰაერო ძალებს დევნილებზე იერიში საზღვრის გადაკვეთის დროს მიაქვთ. ოპოზიცია თურქეთისა და იორდანიის საზღვართან ახლოს საერთაშორისო ძალების მხრიდან საჰაერო კონტროლის დაწესებას ითხოვს. სირიის საჰაერო სივრცის დახურვის შესაძლებლობა პირველად თურქეთში ჰილარი კლინტონის ვიზიტისას განიხილეს. იულია ტიმოშენკოს საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობა აეკრძალა ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა რეგისტრაციის მოთხოვნით საარჩევნო კომისიას უკვე მიმართა, თუმცა უკრაინის მოქმედი კანონმდებლობით ნასამართლები პირი არჩევნებში მონაწილეობას ვერ მიიღებს. საპარლამენტო არჩევნები უკრაინის რადაში 28 ოქტომბერს გაიმართება. სოციოლოგიური კვლევებით მმართველ პარტიასა და ოპოზიციურ ძალას დაახლოებით თანაბარი შანსები აქვთ. შეგახსენებთ, რომ იულია ტიმოშენკოს 7 წლით თავისუფლების აღკვეთა სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების გამო მიუსაჯეს. Мабуть сам судья, який читав рішення. Ісეთი წარმოდგენა დამრჩა თითქოს მოსამართლე განაჩენის კითხვისას, თავად ვერ გაერკვა თუ რას კითხულობდა. ერთადერთი რამ რაც მკაფიოდ გამოთქვა, იყო ის, რომ ჩვენი მოთხოვნა რეგისტრაციაზე არ დაკმაყოფილდა. ძალიან წუხვარ რომ მიწევს გამეორება. ქვეყანაში მართლმსაჯულება არ არსებობს. სწორედ ამიტომ ვიბრძვით უმრავლესობაში მოსახვედრად, რადგან დავისვათ ჩვენი მოქალაქეების უფლებები და ინტერესები. ჩვენ დავნერგავთ დემოკრატიას, სწორედ ეს არის ჩვენი მოძრაობის მიზანი. კომენდანტის საათი ინდოეთის ქალაქ ბარეილიში რელიგიური რიტუალის მონაწილეებმა ერთმანეთს ქვები დაუშინეს. არეულობის შედეგად 9 ადამიანია დაშავებული. დაზარალებულები ჰოსპიტალში არიან გადაყვანილები. ქალაქის მერის განმარტებით ამ ფაქტზე რეაგირება აუცილებლად იქნება, გამოძიებაც დაწყებულია. ძალიან სამწუხაროა და პირველად ვარ მსგავსი შემთხვევის მოწმე ქალაქში სიმშვიდე იყო, მაგრამ მდგომარეობა გაუარეს და ამ ყველაფრის მიზეზი უნდა გამოვიკვლიოთ. ამ ინციდენტამდე ყველა მცხოვრები ერთმანეთთან ჰარმონიაში ცხოვრობდა. კომენდანტის საათის დაწესება მას შემდეგ გახდა საჭირო, რაც პროცესის მონაწილე 20-მდე ბიჭმაქვეების როლა დაუწყო ჯგუფის დამცველებს. შემდეგ კი ორ მხრივ თავდასხმებში გადაიზარდა. ამ დროისათვის სიტუაცია განმუხტულია და სიმშვიდეა.
ეგვიპტის არმიის მასშტაბური სპეცოპერაცია სინაის ნახევარკუნძულზე ეგვიპტის შეერაღებული ძალების შეტევა გრძელდება. სამთავრობო ჯარებმა საზღვრიდან 15 კილომეტრი დაშორებულ ალგურას დასახლებაში მდებარე ისლამისტი მებრძოლების სამალავი შტურმით აიღეს. ოპერაციას 6 ისლამისტი მებრძოლი ემსხვერპლა. სამი მებრძოლი ცეცხლის გახსნის შედეგად დაიღუპა, სამი კი ხანძრის შედეგად. ერთი მძიმე დაჭრილი მებრძოლი საავადმყოფოშია გადაყვანილი. სპეცოპერაცია უსაფრთხოების წმენდით გეგმის ნაწილია. ეს რეგიონში ყველაზე მასშტაბური სამხედრო სპეცოპერაცია ეგვიპტე ისრაელის 1973 წლის ომის შემდეგ. სინაის ეგვიპტის არმიის შეტევა ისრაელთან საზღვარზე ისლამისტი მებრძოლების თავდასხმას მოყვა, რასაც მაშინ 16 ეგვიპტელის პოლიციელი სიცოცხლე შეეწირა. ბარაკ ობამა საპრეზიდენტო არჩევნებში რესპუბლიკელების მხრიდან კონგრესმენ პოლ რაიანის ვიცე-პრეზიდენტობის კანდიდატად დასახელებას მიე სალმება ობამამ რაიანს რესპუბლიკელების იდეოლოგიური ლიდერი და ნორმალური ადამიანი უწოდა, თუმცა იქვე დასწინა, რომ მათი ხედვები ერთმანეთისგან გასხვავებულია. 42 წლის პოლ რაიანი ვისკონსინის კონგრესის საბიუჯეტო კომიტეტის წევრია. პრეზიდენტობის კანდიდატმა მიტრომნიმი საკუთარი გამარჯვების შემთხვევაში მომავალ ვიცე-პრეზიდენტად წარადგინა. გულოსა პოლ რაიანს ვიცე-პრეზიდენტობის კანდიდატად დასახელებას და მივესალმები მის ჩაბას წინა საარჩევნო მარათონში. კონგრესმენი რაიანი ნორმალური ადამიანია და რომლის მართველობის კურსის გამტარებელი, რომელსაც სრულებით არ ვეთანხმები. პალესტინელმა მეცნიერებმა მზის ენერგიაზე მომუშავე ავტომობილის შექმნეს. მეცნიერები საავტომობილო ინდუსტრიაში განახლებადი ენერგიის დანერგვას ცდილობენ. საცდელი ავტომანქანა მზის პანელებით არის აღჭურვილი და სხივების აკუმულირებით 50 ვოლტიანი ბატარეა იტანება. ავტომობილი საათში 20 კილომეტრს ავითარებს და ენერგია 10 საათს ყოფნის. ავტომწარმოებლები ახლა დიზაინის დახვეწაზეც მუშაობენ და იმედს გამოთქვამენ, რომ განახლებადი ენერგია წარმოებაში აქტიურად დაინერგება. ავტომობილი მზის პანელებზე მუშაობს. მისი შექმნის იდეა გარემოს დაცვის კონფერენციაზე დაიბადა. ფიქრობდი, შეგვექმნა მანქანა, რომელიც ქარხნის შიდა ტერიტორიაზე ივლიდა. ახლა წარმოების გაფართოებაზეც ფიქრობ, ჩვენ გვჭირდება ალტერნატიული ენერგია, რადგან პალესტინაში საწვავი ძალიან ძვირია. ჯენის ფერენისტონი თხოვდება ჰოლივუდის ვარსკვლავე უკვე ოფიციალურად არის დანიშნული ცნობილ მსახიობ ჯასტინ ტერუაზე მომავალ მეუღლეს მან დაბადების დღე ხელის მოწერაზე თანხმობით მიულოცა. ენისტონმა და ტერუამ ერთმანეთი გადასაღებ მოედანზე განიცნეს. შეგახსენებთ, რომ მანამდე ჯენიფერ ენისტონს არეული პირადი ცხოვრების გამო ხშირად აკრიტიკებდნენ. პირველი ოჯახის დანგრევის შემდეგ მსახიობი ხშირად ამბობდა, რომ მას ქორწინების აღარ სჯერა, თუმცა ტერუსთან რომანის შემდეგ გადაწყვიტა, რომ ბედი კიდევ ერთხელ სადოს. ახალი 12-ე ამით დასრულებულია. მე დროები დაგემშვიდობები. დღის სხვა ახალი ამბები გახმართეთ უკვე 15 საათში შეხვდებით.